რა გახატია? მითხარ შენი პირით. კურდღელი და ბაჭია. ბაჭია და ისა, კატა ახატი. ისო და ბაჭია. ისა ამობრუნებული რათა აქ თავი ვერ ვიგებ იქიდას. ერთ სამობრუნებული აქ და ეცა და ატარიალებული. იარასაკეთებს. ლექსებს უკითხავს. ხო, კაი, აბა წავკითხე. Did you go? Magas was a rich Uasa, Rashin Sheshi Nevis, please. Met you to Sheljam, Uasa. I clamor heavy, a bazep irat. Midi Mamma Glassot. Magas was a rich Uasa. Rashini. Გამყოლას მისჩენი ერთი ჩიკალი მონა შეური ერთ მანეჯ აბა ესა არა ესე იგი ახლა მივდივართ იუსტიციის სახლში უნდა ავიღოთ ლიცენზია მოვა და შეგჯამულაო დია სამსახურის შესახებ ამას დაწვრილებით ცოტა მერე მოგვიანებით მოგიყვებით და ახლა წავიდეთ თქვენ სახლში იუსტიციის სახლში ეს ჩემი ტელეფონი ვიდეო იკითხება ნახევარზეა ჯერ დავტოვეთ და მეორე ტელეფონით ვიგებ წავიდეთ აქეთი კატავე ცოტა ხანი სანამ ციგნი რა გინდა რომ წამოიღე ბიჭო ცხელა და ცხა სამხედრო ბინები არის ქემო ვიფასებო აქ ნახეთ რამდენიმე ბინა მაგრამ რაღაცნაირი საცხოვრებლად ცოტა ისი არა თან ვითომ საქარაფი ხო გაი არა Kira, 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 K
ну мацасеро, мате. Ара бичо, каше ветели. Эса мазият кияки. Вот. Аула бабе. მაგრამ რა არის ისე ცენტრში არა უფრო ძალიან ბევრი მანქანა მოძრაობს ხო და ნუ გადატვირთულიც არის უფრო უფრო მეტი მტვერიც არის ხო იგი რა თქმა უნდა მაგიტოვი რო ცენტრი ცოტა მაგო მხრის თუმცა ხალხი მაინც ახეთ მოიწევს ია იცი ახეთ უფრო ბევრი მოვლენები ხალი ხალი ეგამარებს იცი ცენტრალურ აბასი იო ბიბუ მერეთან ძირთვილისთან მიმზი პრემია ქალაქში უფრო ისე თავრობა მერიაც უფრო ცენტრს მეტყურადღებას აქცევს ყოველთვის ვიდრე გარეუბნებს და ინფრასტრუქტურულად უფრო მოწყობილია მაგითო მეტყვას მაგრამ საცხოვრებლად მაინც თვითონ ну მე დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდი აქეთაც და ვიკიდიდი მაგრამ აქეთ ძალიან ძვირები არის აქეთ ვერ შეესწრები უბრალოდ რა შემოდივართ, ითვლება Wi-Fi გია, მე მიყვარს თბილისს. ალბათ უფასოა არ ვიცი. შეიძლება. რამდენჯერაც შემოვედით, იმდენჯერ ჩაიქრო. ხათა ვაყენოთ ნუკურკაც. მიპოვოთ პარკირება. მათეს. მათეს. ეპ
რა? რა გინდა რომ იყიდო? რა გინდა რომ იყიდო? რა? და არი? სინათარი. ხო, არია. და შე რა გინდა? ამ საბუთებზე სიარული როგორი თულია. იმაიც ვერ მოვჩით ხალათს ვართ წასასვლელები. ანუ ერთი სიტყვით ჩვენ ვიყავით დღეს წასულები ტაქსის ლიცენზიის გასაკეთებლად. პირველ ეტაპზე გიას მოუწევს ამ საქმეზე მუშაობა. თავიდან რომ ჩამოვედით სადა რომ კურიერად ემუშავა, მაგრამ ნუ გორში სხვათა შორის ძალიან კარგად მუშაობდა, კურიერად მუშაობდა ბოროს. და იქ ნუ სხვანაირად არის რა, იქ ატანა არ გეხება, ანუ მარტო ადგილამდე უნდა მიუტანო და ჩამოვა. ვისიც არის პროდუქტი და წაიქებს. აქ აიგრი არ არის, აქ სხვანაირად არის, უნდა მიუტანო ადგილამდე და გიწევს ეს მანქანიდან რომ გადმოხვიდე, მე უნდა აუტანო და მთელი ამბები და ერთ სიტყვით არ მოეწონა თბილანაირად. არ მოეწონა და ისევ ხარო მიჩემიაო რომ ცოტა ხანი მიტაქსაო, რა ვიცი, სანამ რამე კიდე გამოჩდება უკეთეს. ხო და აუცილებელია ლიცენზია. ფერადი მანქანებით კი შეიძლება, ანუ თეთრი მასთან სავადებულო არ არის, მაგრამ ლიცენზია არის სავადებულო, უნდა გაგვეკეთებინა და მოგთხოვეს პინკოდები ჩვენი ირადობისა, ანუ ჩემიც, იმიტომ რომ ჯერ წავედი თავიღეთ გიასთვის პინკოდი გავააქტიურეთ, პირადობის პინკოდი. მე უნდა მიგვეტანა გამგეობაში, მივიტანეთ და იქ მითხრეს, რომ მანქანა ჩემზე არის, ანუ გაფორმებული და მითხრეს, რომ შენ საჭიროა წავედით ისე იუსტიციაში, მოიცით დავიტანჯეთ. ავიღეთ იქ ჩემიც, მე ვეღარ მოვასწავლეთ გამგეობაში მისვლა და გადავიდა ხვალისთვის ეს საქმე და ხვალ გავაკეთებთ. Ну, ერთი სიტყვით, აი ესეთი ამბები თავიდანვე არ მიდოდა ამაზე თქმა, იმიტომ რომ შეიძლება მეთქი, ამასაც ვერ შეეგოს და კიდე სხვა რაღაცაზე მოუწიოს გადასვლა, როგორც დაუშვათ კურიერად, როცა და საერთოდ, ესე იგი,
სამდღეში მიხვდა, რომ ეს არის ჩემი საქმე და გადმოვიდა ამაზე, ამ საქმეზე ტაქსზე და ესეც 4 დღეა, 5 დღე მეტი არ არის, რაც მუშაობს, რა ვიმედია, რომ განგრძელებს ამაზე მუშაობას. Ну, მოსწონს რა. ხო და მივედით იქამდე, რომ გავაკეთოთ ლიცენზია. ავიღოთ ან ხვალი მეტი არის, რომ დავასრულებთ ამ საქმეს. თამდგივა. მოვედი და ჯონჯონი არ მქონდა, გარეცხილი დილანდელი მქონდა, დარჩენილი ხა ჯონჯონი გავრცხე. ეხა დაგემშვიდობებით შემოთქილებო და ცოტა ხანი ან ვისადილებ და ვისვენებ და მე ნახოთ იქნებ კიდე შემოგიერთდეთ და ერთი ვიდეოც გადავიღოთ. აი ესეთი იყო თქვენი დღე.